და დღის სხვა მთავარი თემები პოლიციელის მიმართ საქმეზე აღიძრა გაუპატიურების ბრალდებით აღიძრა პოლიციელის დაჭრა შეჭმიდანილის ადვოკატი კი დეტალებს ახმაურებს, რომელიც დაკითხვის ოკში წერია. მის ინფორმაციით სამართალდამცველის დაჭრა შეჭმიდანილის მეუღლე პოლიციელმა მოტყუებით გაიყვანა სახლიდან და სცადა მისი გაუპატიურება. დახმარება კი ქალბატონს ადგილობრივებმა აღმოუჩინეს. ზუგდიდის რაიონულ სამმართველოში დაკითხვაზე კონსტანტინე გულორდავა და მისი ცოლიც იმყოფებოდნენ. დაჭრილი პოლიციელი გოგან ჩაბაძე კი მისივე მოთხოვნით ზუგდიდის საავადმყოფოდან გადაყვანილია ქუთაისის ინტერვენციული მედიცინის ცენტრში. შეგახსენებთ, დაჭრილი პოლიციელი ზუგდიდში დევნილების ჩასახლების ეზოში დღის პირველ ნახევარში შიშველი იპოვეს. თვითმხილველების თქმით, მამაკაც ყური ჰქონდა მოჭრილი და მრავლობითი დაზიანებები აღენიშნებოდა. მოულოდნელად როგორც მხეცი დაესხმის, ხოლო როგორც ჩვენებაში წერია, მხეცივით დაესხა ეს პიროვნება ამ გოგონას თავს და აუპატიურებდა. ამ დროს კივილზე წივილზე მოიბინა მოსახლეობამ და გადაარჩინეს ეს გოგონა. ბავშვობის მეგობარი წარმოუდგენელი იყო, აი რამე ფიქრა არ ვიცოდიო და გადავწყვიტე პირისპირ შევხვედროდი და რას მეტყოდა ჩემი მეგობარიო. და როგორც კი შეხვდნენ, მეგობარმა უთხრა, რომ მოსაკლავი კაცი ვარ და შეკითხვაც კი ვერ მოასწრო. გულორდავამ ისე ეუბნება ეს პიროვნება, რომ მოსაკლავი კაცი ვარ და მომკალიო. გაუპატიურების მცდელობა იყო საზარელი ხმა ქონდა იმ გოგოს, საშინელი მდგომარეობაში იყო. რა ვიცი, თავის მოკლამდე იყო ალბათ მისული ისეთი და მე უბრალოდ შევედი ოთახში დავამშვიდე და უთხარი, ნუ გეშინია მეთქი, ეხლა ჩვენ მანქანით წაგიყვანთ სახში, შენ არ ინერვული და ასეთი სიტუაცია იყო, ძალიან ცუდი ამბავი იყო. ესეთი სიტუაციას შემწრე არ გამიგია ესეთი რამე, მეჯვარემ რომ ასეთი რამე რო უქნას თავის იმას. ეს გოგო რას ყვებოდა, აი რო გითხრა? ის გოგო ყვებოდა, რომ ხეშად მექცეოდაო, თავიდან სულ სხვა მითხრაო, წავიდეთო ჩემს მეუღლესთან იქ ხო მოტყუებით გამიყვანაო სახლიდან. პოლიციელის დაჭრა შეჭმიდანილი უკვე დაკავებულია, მიეროს მისი დაკითხვა. Aku შემიძლია გითხრათ, რომ ასევე ჩვენება მოგვცა იმ ადამიანმა, რომელიც დასადრალებული და საქმე აღძრული არის გაუპატიურების ცდილობის მუხლით პატრულის თანაშრომლის წინააღმდეგ. ეს ვერსია, რომელიც გავრცელდა მას მედიის საშუალებით, შემდეგ გადამოწმდა, როგორც გითხარით, ამ საქმეზე არის დაზარალებული და არიან მოწმეები. ჩვენ უკვე ჩვენებები გვაქვს და საქმე აღძრულია.